მოვედი ხალხნო, ის მოვიტანე ამანათი. ამას არ გაჩვენეთ აქ. აქ ჩემი ნომერიც არის. გამოიწიე შენა. ცოტა მიიწიე რა გეხვეწები იქით. ეგრე დედა. აი, მე ხომ მომივიდა. შენც მოგივა აუცილებლად. დღეს თუ არა ხვალ მოგივა. და. ჰა? ისე უნდა. გამთხლიზოთ. გიოს კამი დაიწყებოდა და ესე ისაკე დაალა. რა? ეს რა არის არ ვიცი. გამოტენი გექნება რა. იმდენი ხანი მოდის აღარც კი მახსოვს რა მაქვს გამოწერილი და. რა მაქვს გამოწერილი ხალხო და რა აღარ მახსოვს. იმდენი ხანი ველოდები. რა სწორად გავხსენი, ჰა? სწორად დავიჭირე დანახავ. კი, მაგრამ აი ამას რა თუნდოდა ის ყუთი? ყუთში კიდე ყუთი დევს. დედა, რა ლამაზებია? პატარებია. მე რა პატარები ვარ? აი ესეთებიც არის. ეგენი ცოტა დიდებია. ესენი ცოტა დიდებია. აი. ახლა ანარეკლი უთავს მან დედან და კარგად არ ჩანს. იმის ანარეკლი? ამისი აი. ამისი კი არა, იმისი დე. აი, თუ გინდა ის გათიშე. ის კიდე დიადემასავით მადგას. აბა, აღარა? მაინც კიდე? ამაზე ეცემა, აი ამ პრიალა ხო არის და ამის ის ეცემა. აი ხალხნო როგორებია. ბიჭო, რატო არ შემოიცი მაგაზე? ეხლა უყურე, განაამოვა. ესენი კაი პარკებია სხვათა შორის ხალხო. ამ ფეხსაცმელის რა დაიწუნებებო? რა ზომებია გიო? ჰა? 46-ები გამოწერე. დიდებია, არა? მშვიდობაში მე. მშვიდობაში. მშვიდობაში მე. არ მოგილოცავ, ჩვილო ღამე მოლოცვა არ შეიძლება. დღე. აი მეორეც. ესენიც ამოვიღოთ. აი, ამას თოვლში არ გასრიალდება ეს, აი როგორი ძირი აქვს ამას. არც ის გასრიალდება. არც ეს? არა. არა, არც ეს. ცუდია დედა. აი დედა ცუდია. ფეხზე როგორ იქნება გიორგიძე? ეს ვერ გავიგე, ეს რაღაცე იდო მაგაკა. აი იქ ხომ არ გავიგე. არ ვიცი, ვეღარ გავიგე რაღაცე იდო ესა. გაყვეს შვილო, გაყვეს. ეს ორჯერ მქონდა გამოწერილი? აბა ზემო. თulis ბაბუა. დამანახე. აი ეს სხვანაირიაო. აი ეგ. ორჯერ მქონდა გამოწერილი? გიორგი. არა ის ლელა მუთხრა თუ ორი ის აღარ მახსოვს, არ ვიცი, ორჯერ მქონდა მგონი ალბათ გამოწერილი. მე ვიყიდიო რა. ეს უკეთესია. აბა უფრო ლამაზია სხვათა შორის, აი. იმოშვება. ეგ რა არის დედა? მე იგივე არ არის. მე ხო თეთრი მაქვს. გიორგი, წამი მინდა შვილო. აჰა, დედა. კმაყოფილი ვარ ხალხო ამანათებით. ამას ხურჯინით ის მოაქვს საჩუქარი. ახლა ეს რა ფერია დედა? დამტენის თავი მინდა. რას კიდე ყოლა ბაბუი? ბაბუა იქანა და იგი დაჯდება ერთისა. მოჩა აღარ გამოიწერს. რა ჭყიალები მაქვს რა არის ესე? ეს რა არის გიო? ეგ მაგას მოვაძრე წეღარ. რასა? თოლის ბაბუას. რანაირად კაცო? მე რა ვიცი. ო. არა, ეს ფერადია. ეგ კარგად არა ჩანს ნათებავად. ეს ფერადია. ეგ რო გვაქვს ისეთი. ფარდა მაქვს გამოწერილი ხო მაქვს ერთი. ოღონდ იმისი რა ქვია. თეთრია ისა. ეს ფერადია. ერთიც ხო გვაქვს, გადმოვა. ეს სხვანაირია ნელი. ამას პულტიც მოყვა? მე იმასაც მოყვა პულტი? აი პულტიც მოყვა. პულტი. თავისი პულტი. იმას ვერ უკეთებ რა. 2026 უნდა იყოს რომელიღაცა. ეგ რაღა. სტიკერია ფანჯრის და 2026 უნდა იყოს მგონი. ეგ მქონდა გამოწერილი. მაშინ რა მივიღე. ეგ არის. 26-ია. თანაგა. და რა მხელა. ეს მაგაყვა კედელი. ფანჯარაზე. ფანჯრისაა კედელზე არ ეკურება მე. ეს სათითაოდ ძვრება? სათითაოდ ძვრება, აბა, როგორც ის. როგორც ისინი. არა. ო. აი, ჩაგუ. ჩაქრადენი. არა. თუ კი. არა, არა. არა ძვრება ეგენი ეგრე უნდა გააკრა. მთლიანი უნდა გააკრა. ესე ვერ გააკრავ დედა. ნულისა და აქ და ორისა და აქ. აა. რანაირი პორტია მე ეგ რა. აუ ეს ჩაქრა. აა, შენ აღარ ენთება. როგორ არ ენთება, დააწეკი და ენთება. თუ არ აღარ ენთება ეს, არა. აა, აი. შენ კიდევ ორზე გერჩამოვა. გოგო, შენ გაფუჭდი ამ ბოლო დროს. კიდე ყველა ის ეგ რაღა არის. არ მათქმელი ახლა რაღაცა მივგაჩუქი. ეს არ ვიცი ოღონდ რა არის. რა ვიცი გამოვიწერდი რაღაცა ბედითობას. ეს ფეხსაცმელები კარგია. ისინი დამანახე გიორგი მე. და როგორ დათბილულია ესეც. ერთიც უნდა გასინჯო ეს როგორ ეს გაცმულებია რაღაცები და. აი გუკები. გუკები ესენი, აი ნუ ეს რბილი რაღაცეები. ცუდი არ არის, კარგია. ვაიმე როგორი თბილია შიგნი ნელი. ვიცი ჩაგავ. არ მოგეწონა? მომეწონა. რა ვიცი დამიწუნე და. არა, მეც იქ უფრო სქელი რაღაცა ჩანდა და იქ უფრო სხვანაირი ჩანდა, უკეთესი ჩამოვიდა სხვათა შორის. როგორიც იქ სურათზე იყო, იმაზე უკეთესია. მომეწონა. სხვათა შორის ისინიც. ორი დღეს ეს. არა. არა, არა, მთელი ხასვაფი. არა, იყო. ზემოდან გამოწერილი ბევრს აცვია სხვათა შორის. ეგეც იგივეა? აა, ეს იგივეა, აი ფანდარაზე რაც არის და ესეც რატო ჩადეს არ ვიცი, ან თვითონ ჩადეს, ან მე გამოვიწერე ორჯერ თუ აღარ ვიცი. არ ვიცი ეს მომავლისთვის იყოს. ხო, ეხლა არ გვინდა. ეხლა ამას ვეღარ ჩავდებ. რაში? იქ ჩადეს. იმას წინას რამდენი ელემენტები უნდოდა? დედა. ესეთი როგორც წინაზე. ეს დიდია, დედა. ეს დიდი არის. ნახო ორი. მე მაგას ამბობ. მე მას სამი აქვს რომე. ეგ რა. მე სამი აქვს, ხო? ესეც ფარდა? ესეც ფარდა? ფარდა არ ამგონია. არა, ფარდა არ არის იმაზე რომ აქ ნაძვის ხეზე ისეთია. ნუ არ გახსნა, გიო. მაინტერესებს დიდია თუ არა. აჰა. არა, მერე გავხსნი. ხო, არ გიო. მერე გავხსნი. ეს იყო სულ შენი ამანატი. ესეც ისევ რაღაცე ჩადეს, ვერ გავიგე. ეს. ზოგჯერ დააწექი ეტყობა და გამოგეწერა. აბა თავისით რანაირად ჩაწერე. ესე იგი ორჯერ გამომეწერა? რა მეყვარ ჩაგვიდა ქართულია რაღაცა. არა ყურია თან. კმაყოფილი ვარ ხალხო ამ ამანათით. ერთი ეს უნდა ჩავიცვალო. ეგეც უნდა გასინჯობებოდა ისიც. აი ერთი და აი უი, კიდე ხალში. რა აქვს ისა ჩატერილი? ამოყარე მე რომ ხო ამოყარე. ეს ნაგავი რაღაცე მოაყოლეთ რა ჯანდაბად მიწოდა ის. ნაგავი არ არის გიორგი, ეგრე უნდა გეყოლო. რა დაიჩუქე. აქაც ხოდებს ხოლმე. კი, კაცო, მინდეს ფეხსაცმელი. მოწესე რა გაუკეთებ გინდა? ოღონდ ეს უკუღმა აქვს გაკეთებული. გააკეთე ეგენი და მერე ჩაიცვა. და წაღმა უნდა. მოიტა გადმომყარი ფეხსაცმელი მე გავუკეთე. რა ფეხსაცმელი? აი, მე როგორც ვიცი, ჯვარი გინდა ესე გავაკეთო? აბა რანაირად? აი, ეს როგორც აქვს ჩემი ფეხსაცმელი. აბა რანაირად უნდა გავუკეთო? ეს ხო სხვანაირადაც უკეთებენ რა. ო, სხვანაირადაც უკეთებენ ვიცი, მაგრამ ისე არ მომწონს. თითო გადმომიგდე ისა გიორგი წითელი. ამასაც უკუღმა აქვს? ხო. ამას შეიძლება ვერ გავუკეთო, იმიტომ რომ სხვანაირი შნურები აქვს. ხო. აი ამას სხვანაირი შნურები აქვს. რა გახიე? გავხიე. აი ისა აქვს, ფხრიცი აქვს, ვერ გახები ბებო. აი ამას რა აქვს? რა არის? ჰა? რა არის, რა არის? ირაღა. ეს ქონდა ფეხსაცმელს. გიორგი მომისმინე, ეს არის რეზინიანი, ამას არ ისაშურებ. ხო, ეს რეზინი, ეს შნური არ არის. შნური არ არის? არა, ეს არის აი ჩვეულებრივ გაკეთებული. ამდენ გაუგეთე რა გეღვეწები? ეს მაგარია. აჰა, ეს არა. და ფხრიცით გადაიკეთ. გიო. აჰა. ეგ ჩაიცვი. ამას რეზინიანი ქონია. ხო. ეს რომელი ფეხის არის? ამის. ნაჭრის არის ეგა? რა? არა კაცო. რა ნაჭერი? ნაჭერი კი არა, ზამში ვითარი რაღაცა, რა ვიცი. ხო, გიო. რაღაცა ის აქვს. და თბილებია. ოღონდ ამაში სქელნას კი ვერ ჩავიცვა. რატო? ხო გაქვთ ხელები ხო გამოგიწერე გოგო. გამომიწერე? ხო გამოგიწერე თომ გიყიდე. აი მე რა კარგია. გიორგი, გაისწვი, გაისი. რანაირად ამოწიე ისა. წადი აიქით გიო ახლოს ვერ არის. აბა გიო, მოდი დედა. დედა მოდი, ახლოს მოდი. უი, მე რა კოხკარგებია, მე აბრუნე იქით ფეხი. აი კოხტა არის გიო. ცოტა პატარები რო იყოს, არა? არა, ზომაა ზუსტად. ზუსტი ზომაა. მოვარ ხალხო ერთი წუთი. ეს თბილები არ გინდა ამაში რა. ის იმაში არ მომეწონა, ის მომეწონა, მაგრამ ის ამოწიე ენა. ამოწიე. გრძელი ენა კი აქვს. ხო, გრძელი ენა აქვს. კი. ძალიან. ო ძალიან მომწონს. ჰა? ძალიან მომწონს. აბა დედა, გაიარო. გავიარო. დიდებია. არა, აი ხალხო, ფეხასველი თუ ხედავთ. ხო. დიდი არ არის ნელი. აი მე რა შარვარზე რო ჩაიცვამ კოხტაცე. მე ხო ამას მოწონს მე რას მიგეჭირები ვერ მე ხო მომწონს თავარია. მე უნდა ჩავაცო. მე რა. მაგრამ მოწონება მეც ამ აქვს. მე ბერი ქალი ვარ, მაგრამ სხვანაირ მოწონება მაქვს. მოწონება ვიცი გააქვს, მაგრამ ახლა გიო ის ახლა აღარ გაიხადო თბილები. აუ ძალიან თბილებია. ესენი დათბილულია და კი ვიცი. აი ბეწვი აქ იცი? ო პლიზ ესენი გაუკეთე გეხვეწები. ახლა ამას ჩავიცე. საით ერთის არ დამეწვას. არ დაგეწვას მიდი ნახე. ჯერ ორივეს გაუკეთებს ამერიკას. ერთოს მშვიდობაში დააბერე ჯანმრთელობაში. მშვიდობაში, შვილო. ჯანმრთელობა მიეც, ჯანმრთელობა ერთ კაი გოგოს უსურვე. მე მიხდება თუ უხდები. შენ უხდები. ეხება ცეხში ჩაიცვა. ყოჩაღ მე. ყოჩაღ. მაგარი ფეხსაცმელი გამოვიწერე. ფასაკლება მაგარი მომცა. თორე ძვირი ღირდა სხვათა შორის. რაც კაია, კაია, ხო? კაი, ეს კარგია, მას შეყრა მაინც არ უნდა და. ეს აბა დედი. აი როგორიც მინდოდა ზუსტად ისეთია ეს. გიო აბა. აი უკან გაწეული ისა. გამოდი, გაწეული არ აქვს გადაწეული. აი უკანაა გაწეული, მაღალია უკან ცოტა. მაღალია. ეგეთი მინდოდა ზუსტად. აბა დედა გამოდი. აი მე გარ მინდოდა, მე კერში მიმჩნევ. აბა დედი გაწი იქით ფეხი შემოოთელი. კოხტა. ეგეთი მინდოდა ზუსტად. ახლა ეგ უფრო უკან რო არ ქონდეს ეგენი უფრო კარგები ამ წითლებზე. არა ისიც აუ ესენი ძალიან მაგრებია. ხო, წითლები. ხო. ესენიც კარგებია, მაგრამ ესენი ძალიან მაგრებია. წითლები ჯობია? ბრავო ჩემ არჩევანს. ყოჩაღ მე. მაგარი ვარ რა ხალხო რა. არა, ცუდი არ არის, მომეწონა მე ესე. ორივე ხო? ორივე მომეწონა დედა შორის, კარგი. მე უკანა და ეს არ შემიძლია უკანა ფრილა და ჩემი შენ არ გიყვარს კაცო და მოდაშია. ო, რაც არის ეგ არის რა. მოდაშია არ არის. აა, ეს მაღალი ყოფილა ეს უფრო. ნახე? ო, ეგენი უფრო მაღლებია, ხო. ესენი უფრო მაღლები. ესენი უფრო მაღალი ყოფილა ვიდრე ის. კი. მაგრამ ესეც კარგია სხვათა შორის, თოლში არ გასრიალდება ეს. არც ის გასრიალდება. რა იჩემე, თოლი არა ის განაგამარჯვებაში. რა იცი იქნება მოუთოლოს. მე დავისვენე რა ფეხსაცმელებზე რო ის არის. მე გიორგის რო რაღაცას უყიდი, ასე მგონია მომეხსნა რაღაცა ტვირთი. იყიდი. ჩემ თავს გაუკეთე საახალწლო საჩუქარი ხალხნო. ორი ფეხსაცმლის სახით. ბებია. ჩემ თავს გაუკეთე საახალწლო საჩუქარი. ბებია მოყიდა. ჩემ თავს. ოი გიო. ჩემ თავს გაუკეთე ხალხო საახალწლო საჩუქარი. და ძალიან მაგარი არჩევანი სხვათა შორის. ესენი გარეთ გადაგაჭრა. ეს ზაფხულში გამოადგა. კი. ზაფხულში ერთ კაი ბუტას გამოიტეს კიდე და რა შეძლებია, მე რო შეინახე და მომავალში გამიგაცდება, ხო? ხო. რადგან ესენი უნდა გაუკეთო. ესეც უნდა გაუკეთოთ, იმიტომ რომ ესე არ გამოგვადგება მომავალში. 2006 არ გამოგვადგება. რა ხმა არის? ამისი ჭრიჭინებს. ენა გავჩაყარი მანგაში. პენოპლასტს ვერ ვიტან. ვაი, მე როგორ შემეშინა. რაზე? ხო რა არის? ზუსტად ზომა არის, ხო? ზომა არის ზუსტად. ჩავიცვა ესეც? ჩაიცვი ხომ გასინჯო რა, იქნება დიდი გაკმა იყარი ან პატარა. რა მახინჯი კი არა ვარ შენც კიდე. ეხლა რანაირად გამოგივიდა? ძალიან გლახად გამოუვიდა. არც არ გამომივიდა გლახად, კარგად გამომივიდა. სულ კარგ საქმეებზე მეაროს. ამინ, ის მინოს ღმერთმა, ამინ. სულ ქორწილებში, ხადილებში. აბა გიო მობრუნდი დე. აი ის მოკლე შარვარზე მაგარი იქნება. წადი, ვერ დაგინახე. სად? აი იქ წადი. პოდიუმზე? აჰა. ხო. მობრუნდი დედი, მობრუნდი ახლა. აი ესე გვერდულად მობრუნდი, გვერდულად. კაია. კაია, მშვიდობაში. ჯანმრთელობაში. შენაც წამოვიდე? ასე გონია გვერდზე გადაიტანა ფეხი ისე მოკავშირე. აი ესა. იმიტომ ფეხსაცმელია ისეთი. არ მაგარებია ეს. ეს მაღალია და ეს უფრო დაბალია. ხო, ჩაღმე. აი მე ეს ადან უკან არ რჩება, ეს არ მიყვარს. მე მიყვარს. კი, შენ რაც გიყვარს, მე მე ხო უნდა ჩავიცვა და მე უნდა ჩავიცვა და გაჩერდი რა. შენ როცა გიყიდი, ესეთებს არ გიყიდი. ეს მომისმინე, მაგ შარვარს არ მოუხდე, მაგრამ იმას მოუხდება. ესე ფეხსაცმელები ორივე მოუხდება მოჭედილი რო აქვს იმას. მანჟეტიანს. ზოგადად ესეთი ფეხსაცმელები გაშლის არ უხდება. აი მე გახდა მეზარება ისეთი თბილია ხალხნო. გეცვა შენც კი. ახლებია პირდაპირ შედი გამოდი ხალიჩაზე. არ ვიცი ამას მერე გავარკვევ როგორ იმას აშვება. ენა გავი რაც ჯარფერ გადააყოლო გიორგი ოღონდ. ეს არ არის ნაგავი. ეს პარკები იყოს გამოდგება რამეში. დადე იმასთან და შეინახე. იმასთან შეინახე და ჩალაგების დროს მერე მაგასთან. რა ხულხილოთ ეხლა. მე რა ვიცი. არაფერი გავაყოლო ნაგავს. ეს რა არის? გავაკეთე ახლა ხაში იყო. მე არ დამაბრალო ახლა მაგდენი გააკეთე თქვა, მე არ მithქვია. შენ რა მიშგეუნები კაცო? არა უშავს და პოლიცია წინა აღარ არის დაჩენი. ეს არ იქა ვეღარ ჩავდი იყოს ეს, ხო უნდა გავაკეთოთ მერე და. ეს ნაგავში, ეს არა ნაგავში. ის მოგიზრა გიორგი. არა უშვა. ხახნო, ჩემი ამანათით ვარ ძალიან კმაყოფილი. ამდენი ხანი ლოდინი ღირდა ამათ. ერთი ეს პულტი რა შვება მაინტერესებს. ესე ხო ჩავდეთ. მე მაგას ელემენტი არ უნდა პულტს. არა, ელემენტი თვითონ აქვს. აა, ნახე? აჰა. ეგ ფარდაზე უნდა გაუკეთო გიორგი. ხო. აი დაინახე, ესე იგი აციმციმებს გიორგი. პირველი, მეორე, მესამე. აი? აჰა. მეოთხე. მეოთხეზე უყურე როგორ არის ვიბო. ხო. მე ხალხ რო გავაკეთებ ამების, გაჩვენებთ მთლიანად. აი მე ხალხ რო როგორ ყვარს ეს ნაძვის, მე ხო გადმოხოდე გინახე, ღმერთო ყველას გაი წელიწადი დაუყენე დალოცვნილ ღმერთო, მარტო ჩემ ოჯახს რა, ყველა ოჯახს და შიგა ჩემ ოჯახსაც, ღმერთო დალოცვილო გადმოიხდე. ყველას. ოღონდ ესენ შენ უნდა გახსნა, აი ესენ მე რო გახსნა შეიძლება შემოვაწყდეს. რა? აი ესენი. შენ მაგის ნერვი გააქვს. მე ამის გახსნის ნერვები არა მაქვს. შემოვაწყვეტავ რაღაცა. შემოვაწყვეტავ კედელზე. ღობეზე. შემოვატყორცნი ღობეზე და აი ესენი რო გახსნა, აი ეს. ესენი რო გახსნა. ამას სამი უნდა? შემოვატყორცნი ღობეზე. ხო, მაგას სამი უნდა დედა. დიდები? საათის. 1 2 3. რა ჭკარიკათოვლის ბაბუები ყავს, რა ამბავია. ბიჭო რო გათიშავ რაღაცას კი. გათიშავ რაღაცას კი. დააპაუზე და გითხარ თუ და გავიწყდება. აი ნას ისინი რო არის დე? საბუთების ქვემოთ რო ის არის, ეს ლამაზებია ძალიან. აი ძალიან მომწონს ესენიც. სხვათა შორის ესენიც ლამაზია. მე რა პატარა რა აუცილებელია რა დიდები იყო. 1 2 3 4 5 6 7 8 9 12. ამაში მეტია ეს 50 ძალიან მგონი თუ არ ვწდები. ზუსტად აღარ მახსოვს. ბევრია მაგაში. ეს ამაში ბევრია. მაგასაც აქვს პულტი, ხო? პულტიც აქვს ამასაც. აპერდეც გასინჯება. ჩა. აბა ორივე ერთად შეუერთე. თუ შეერთდება ორივე ერთად. ნახო მომიცადე. არა. მოიცადე. არასწორად იმას ავქენი. ესე მოვაბინოთ. ცოტი ჩქარება შეგ. არა. თუ კი. არა კი. არა, თუ კი, თუ არა, რა ვიცი. არ ჩადის ესე მოbrunებული. არა, ორი არ ჩადის ერთად. არ გადაწვა ბებო, არა, ორი არ. ესე არ ჩადის ორი. ორი არ ჩავა რა. არა. აბა საჩავა თუ ორი. მეორე. ეს რომელი იყო? ეს თეთრი, აი. ყველაფერს პულტი აქვს რა. მოიხედავ ჩინელებს უკვე. იგივენაირი რა. რო ოხრები არიან ჩინელები ხარ ხო? ხო, რა ვარ ჩინელები არიან იძახი შენ. ჩინელი მშვენივრად ჩემ შვილი ჩაშმოდგეს ფეხსაცმელები. აღარ ლოგი ჩაჩა იყო რო საერთოდ. აღარ იხდის. შენ რა გგონია რომ ეს აქ რა ფეხსაცმელებიც იყიდება? არ არის ჩინური? ჩინური არა ის. ჩინურია, მაგრამ არა არის. ეხლა ყველგან ჩინურები შემოდის. ყველაფერი ჩინური არის. აი შარვალი ახლა რო იყიდა, ეგეც ჩინური. ხო. რობე, ფირო აი ახლა რო ასაღებელი თომ ის არის თურქეთი. თურქეთი ყერავს ჩინეთში დედა. და პრინციპში მაინც ჩინური გამოდის. ხო, კი რა, აბა. ეს ნაგავია ხალხო. ხალხო ეხლა წავედი. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე, იმიტომ რომ მისაბმელი მაქვს ეს ვიდეოები. ესეც გავიხადო, თორე დამემწნა ფეხსაცმელები ზედ. ფეხებს. მომენტი წემოთი მიმეწევა. თბილია და არ უნდა გახდა. თბილებია, ხო? მე რა გემრიელია ესა? აბა ჰე და აბა ჰო. ბაი. კარგად იყავით, მოიცა და მოგთოთ.